ეს და რამოდენიმე დღის წინ და ცოტა ადრე მე დაუთო საუბრობით კიდეც რომ სამწუხაროდ ბოლო პერიოდში ქართული ცნობიერება ძალიან დაზიანებული იყო, ძალიან გაკრინებული იყო ეროვნული ღირებულებები და ერთხელ თქვით კიდევაც 1259 წელს 9 მარტს ჯალალადინს ჩვენაერი ახალგაზრდობა რომ დაფუძნდა მოახწევდა კი ქართული რეალობა დგამამდე, მაგრამ ოთხ საქციელმა ნაწილყვის რომ საქართველოში არიან გმირები, საქართველოში კიდევ ცოცხლობენ, არიან დედები რომლების გმირებს დიან, ალგეც ლეკვები ისევ ეზდება და ამის ნათელი მაგალითია ოთარ გურგენიშვილი, მე სიამაყის გარდა არაფერი არ შემიძლია გამოთქვა. მესმის, მე ვწუხარ, მე მტკივა, მაგრამ ეს არის ქირილნარევი სიამაყე, სევდანარევი სიამაყე და მინდა ოთოს ლექსი, რომელიც მან თავის დროზე დედას დაუწერა და რატომღაც მასში დამოკიდებულება განცდა ისეთი აუცილებლად გავაჟღერო. დედაშვილის ბოლო დიალოგი თვალებო და ეპიგრაფად წაუმდგარად ჯანო გიორგაძის ერთი სტროფი. ქუჩაში ეგდო დახეული რედის წერილი, აუკრიფე გძალვით, უეცარი ვიგზენი სევდა, სულ ორი სიტყვა იყო პეტად გადარჩენილი, არ გაციუდეო შვილცერ და დედა. უშილო დარჩენილი დედობის სურვილივით სიმსუს მიტკუნებდა სხეული, ისე მომეფერა, ისე მიმიზიდა, სისხლი მიმებჯინა, ყელამდის მე სულ მახოლებდა, შენ კი სულ მივლედინე. ან კი მეცვა დედისეული, ღმერთზე უკეთესად აბა ვინიციის და მე შენს ცხოვრებაზე ვღელავდი. დედი, ხედავ როგორ ვცდილობ მე რამდენად, მაგრამ ვერ ახერხებ ვერაფერს. თავდაუზოგავად იბრძვი დამალო და ვერ დაგიმალია სიმალე. დედი, კვირდები რომ შენს გულს გავამთელებ, კუსი გაჩერებას ვერ ამხელს. და მიტოვებული სამარედან გზას ეს სიყვარული მინათებს, პარალიზებული მწევარ პალატაში და შენ ჩემი ხელი გიჭირავს. გამემუკუნითი ზეცა მოიხურა, გლოობ შენთან ერთად, დედიკო, წერილს გიტოვებ და გთხოვ, ჯერ მო გადაშლი. დედი, ახლა უცებიცი რა, მინდა გადავაგდო სამჯერ სამი ხურ და სამჯერ რომ დავბრუნდე, დედიკო. ვერა, ვერ დავიწყე საფლავ შეგუება, დედი, შენი ნება ნება და ლაღი თითების და ლაღი ხელ მტევანის ბოლო ოფერების წამამდის. დედი, მე სხვა დედა არსად მეგულება, როგორც კუბო შიგნით შეღამდა ისე დამიბნელდით გული შეტევამდე, სადა შენ და აცდამარა. დედა მოგიწვდე შვილო, ეს სხვა ადრე დაწერე შვილო, ხარცლა ყველაფერი ესე იყო დედა. დედა, პირდაპირ აქციაკიდან ლორკში მომიყვანეს დედა, მაცივარში შემოვძვრიდა, იმის მერე კოცნი დედა. ორი დღის წინ მითხარი დედა, აუზერო შემოირგინეო.